მშვიდობის ეს არის ახალი ექვსზე სოსოკაცთან ერთად. საქართველოს მთავრობამ ვაშინგტონში კიდევ ორი ლობისტური ფირმა Prime Policy Group-ი და Gerhard Government Affairs-ი დაიქირავა, რომლებიც კონგრესთან და ამერიკის ადმინისტრაციასთან თავისუფალი ვაჭრობის და არჩევნებთან დაკავშირებულ საკითხებზე ურთიერთობებს. ასევე ადვოკატირებას უზრუნველყოფენ. Prime Policy Group-ის მიერ ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტში წარდგენილი დოკუმენტების თანახმად, საქართველოს ეროვნული უსწრების საბჭომ ამ ფირმასთან ივნისში 150,000 ამერიკული დოლარის ღირებულების 6-თვიან კონტრაქტს მოაწერა ხელი. Prime Policy Group-ს Charles Blackი ხელმძღვანელობს, რომელიც სენატორ ჯონ მაკენის 2008 წლის საპრეზიდენტო კამპანიის უფროსი პოლიტიკური მრჩეველი იყო. New York Times-ი Blackს ახასიათებს, როგორც სუპერლობის, რომელიც რესპუბლიკელი პრეზიდენტობის კანდიდატის მით რომნის ერთ-ერთი არაფორმალური მრჩეველია. საქართველოს მთავრობის მიერ ლობისტური ფირმების დაქირავების დეტალები შეგიძლიათ ნახოთ 9 საათიან გამოშვებაში. Sportisa de ახალგაზრდობის სამინისტრო კი უარყოფს ინფორმაციას, რომ უწყების თანამშრომლები დანიაში გორის დილასა და დანიური ორჰუსის მატჩის დროს იმყოფებოდნენ. სამინისტრო არაკეთებს კომენტარს ქართული დელეგაციის წევრების დაკავებასთან დაკავშირებითაც. გორის საფეხბურთო კლუბ დილის დირექტორის შემდეგ დანიაში მომხდარ ინციდენტს კლუბის პრესატაშეც გამოეხმაურა. ზურაბ კარტოზიას თქმით, გაუგებარია თუ რატომ ვრცელდება ქართული დელეგაციის დანიაში ყოფნასთან დაკავშირებით დეზინფორმაცია. კარტოზიამ ამით შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებული ინფორმაცია უარყო, რომ გორის დილასა და დანიურ ხუშორის შეხვედრის გასამართად ჩასული დელეგაციის წევრებმა იქურდეს მოგვიანებით კი ისინი პოლიციამ დააკავა და დააჯარიმა. ასევე ქართლიჯის ინფორმაციით დილას დელეგაცია სამშობლოში სრული შემადგენლობით არ შემოსულა, ერთ-ერთი პირი ფარულად ჩეხეთში გადავიდა და იქ დარჩა. გორის დილას გარშემო კიდევ ერთი სკანდალი ამჯერად გერმანულ პრესაში აგორდა. გამოცემა ფოკუსის ცნობით 14 ივლისს დილასა და ერფურტის როტვაის შორის თამაშის ბოლოს გერმანელმა ფეხბურთელებმა ქართველი მეტოქეების მხრიდან უხეშობისა და ჩხუბის შემდეგ სათამაშო მოედანი დატოვეს. ასეთი რამ ჯერ არ გამომიცდია, ამბობს გამოცემასთან ერფურტის ერთ-ერთი მწვრთნელი რაუც ცედი, თავიდანვე ძალიან უხეშად ნებადართული ზღვარზე თამაშობდნენ და შემდეგ ნამდვილ შეტევაზეც გადმოვიდნენ. კარგად მოვიქეცით სათამაშო მოედანი, რომ დავტოვეთ გერმანული მწვრთნელისგან განსხვავებით საპირისპირო სამბობენ ქართულ კლუბში. გორის დილა უხეშობაში გერმანელ მოწინააღმდეგეებს ადანაშაულებს და ამტკიცებს, რომ ფეხბურთელების არასპორტულ საქციელს მსაჯის მიკერძოებას დაემატა. შედეგად კი დილა მოედანი დატოვა კლუბის პრესატაშემ კომენტარი ამ საკითხზეც გააკეთა. მიმდინარე წლის მარტთან შედარებით 6% შემცირდა იმ ადამიანების რიცხვი, ვინც ფიქრობს, რომ საქართველოში მოვლენები სწორი მიმართულებით ვითარდება. აირაის კვლევების მიხედვით მიმდინარე წლის ივნისში გამოკითხულთა 94% ფიქრობს, რომ საქართველოში მოვლენები სწორი მიმართულებით ვითარდება. 31% მიიჩნევს, რომ არასწორი გზით ვითარდება, 15%-ს კი ამ კითხვაზე პასუხი არ აქვს. რაც ეხება მიმდინარე წლის მარტში იმავე კითხვას დადებითად 60%-მა უპასუხა გერძოდ. გამოკითხულთა 60% მიიჩნევდა, რომ საქართველოში მოვლენები სწორი გზით ვითარდება, 27% არასწორად, დანარჩენმა კი პასუხისგან თავი შეიკავა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის პოსტზე ლევან ბეჟაშვილს ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ლაშა თორდია შეცვლის. პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე თორდიას კანდიდატურას პარლამენტს ხვალწარუდგენს. საპარლამენტო უმრავლესობაში ადასტურებენ, რომ ლაშა თორდიას ახალ თანამდებობაზე პარლამენტის ხვალინდელ რიგგარეშეს ხმამაზე დაამტკიცებენ. თორდიას ადგილს კი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში სავარაუდოდ მისი პირველი მოადგილე ეკა ხერხეულიძე დაიკავებს. შეგახსენებთ, ლევან ბეჟაშვილმა თანამდებობა გუშინ დატოვა გადადგომის მიზნად, კი კახეთში მომხდარი სტიქია და მისი მხრიდან ადგილობრივთა დახმარება დაასახელა. გავრცელებული ინფორმაციით ის კახეთის რომელიმე რაიონში მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატად იყრის გენჯს. თემას თამთა სანიკიძე განაგრძობს პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. თამთა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ და გისმენთ. პარლამენტში უკვე დღის მეორე ნახევარში უფრო აქტიურად საუბრობენ, რომ სწორედ ლაშა თორდია იქნება ის ადამიანი, რომელიც ლევან ბეჟაშვილს შეცვლის. თუმცა ამ დრომდე საინფორმაციო სააგენტობის მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომ თორდიას საკითხი უკვე გადაწყვეტილი არის, ოფიციალურად ჯერ მართველი გუნდის არცერთ წარმომადგენელს არ დაუდასტურებია. ისინი ჯერ ელოდებიან პარლამენტის თავმჯდომარის გადაწყვეტილებას, რომელმაც უნდა წარადგინოს სწორედ ბეჟაშვილის შემცვლელი. თუმცა ერთადერთი ადამიანი სახელისუფლებო პარტიიდან, რომელიც დღეს ზოგადი ხადები ჩაშემოფარგულა და დაგვიდასტურა ოფიციალურად ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ლაშა თორდიას ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის კანდიდატურა მართლაც განეხილება სახელმწიფო აუდიტის ხელმძღვანელის თანამდებობაზე, ეს იყო ეკა ხერხეულიძე. შეგახსენებთ, რომ სწორედ ხერხეულიძე არის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში ლაშა თორდიას მოადგილე. გარდა ამისა, ვრცელდება ასევე ინფორმაცია, რომ თუ თორდიას საკითხი აღმოჩნდება მართალი და მას გადაიყვანენ სახელმწიფო აუდიტის თავმჯდომარად, მაშინ სწორედ ხერხეულიძეს ჩააბარებენ პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს.
Ჩვენ ასევე ვქონდა საშუალება დღეს რომ გავსაუბრებოდით მართველი პარტიის სხვა წარმომადგენლებს, იგივე მეზურა მელიქიშვილს, აგრეთვე პალიკო კუბლაშვილს, რომლებიც ამბობენ რომ ჯერ ელოდებიან პარლამენტის თავმჯდომარეს, ისინი აცხადებენ რომ სწორედ დავით ბაქრაძის პრეროგატივა კანონის მიხედვით, რომ დაასახელოს მან სახელმწიფო აუდიტის ახალი თავმჯდომარის ვინაობა და მხოლოდ ამის შემდეგ ისინი კონკრეტულ კანდიდატს შეაფასებენ და გააკეთებენ შესაბამის განცხადებებსაც. თუმცა პალიკო კუბლაშვილმა დღეს უკვე ოფიციალურად დაგვიდასტურა, რომ ხვალდილისთვის ლევან ბეჟაშვილის შემცვლელის ვინაობა უკვე ცნობილი იქნება და სწორედ ხვალდანიშნული გარეშე სესიაზე უყრიან სახელმწიფო აუდიტის ახალ თავმჯდომარეს კენჩს. Generalul auditis თანამდებობაზე კანდიდატურის წარდგენის პრეროგატივა კანონის მიხედვით აქვს პარლამენტის თავმჯდომარეს. ბატონი დავით ბაქრაძე აუცილებლად გააჟღერებს იმ კანდიდატურას, რომელიც იქნება წარდგენილი პარლამენტში. Ის ადესტურებთ, რომ ერთ-ერთი კანდიდატი. Ხო, გეუბნებით, რომ პარლამენტის თავმჯდომარე წარადგენს კანდიდატურას. Მე ვადასტურებ იმას, რომ ეს არის პარლამენტის თავმჯდომარის პრეროგატივა. ალბათ პარლამენტის თავმჯდომარე თავად განხმოვანებს ამას საჯაროდ და შესაბამისად საზოგადოებას ეკნო მეტი ინფორმაცია. Ideastar ucat snobili aris opozițiul partiei Bistar Momad Ganel Tagan, obada isini aboberom, tu tordeia da inișne barial urad, mașini isini mis candidatura sunt hart arda ucerenda real urad, tordeia tip doba da autoritate arda ubrundeba, sahem cepu audit, asta e tiari sunt țire sobi sine stare gans oba, recheheba parlamenti stau jdom rechel velo de bitrom savaro de dris bolum de daud bakrate da sahelem, sadam jens romelit levam beja șul sfetului savaro de testore plașe tordeia ikneba, ucven informatit bakrate tpilișe arim opeba, is regiun și agasul de sore dik mohteba, მის მიერ სახელმწიფო აუდიტის ახალი თავმჯდომარის წარდგენა, რაც შეხება თავად ლაშა თორდიას, ის ამ დრომდე არ გამოჩენილა საკანონმდებლო ორგანოში, მას გამორთული აქვს ორივე ტელეფონი. Დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში თამთა სანიგიძე საუბრობდა. ქართული ოცნების ლიდერის ბიძნა ივანიშვილის მიერ გადახდილი ჯარიმა ბიუჯეტში არ ჩარიცხულა, ამის შესახებ ფინანსთა მინისტრის მოადგილემ პაპუნა პეტრიაშვილმა განაცხადა. მისი თქმით, ზოგადად 10 მილიონი ლარი არ არის იმ რაოდენობის თანხა, რომ საბიუჯეტო შემოსავლებში აისახოს სხვა დეტალების დაბინურებისგან პეტრიაშვილმა თავი შეიკავა. 20 ივნის ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა თინა ხიდაშოვმა განაცხადა, რომ ბიძნა ივანიშვილმა 10 მილიონი ლარი სასამართლოს მიერ მითითებულ საბიუჯეტო ანგარიშზე გადარიცხა. ივანიშვილის გადაწყვეტილება 18 ივნისის სტიქიას უკავშირდება. Საქართველოს ბიუჯეტში შესატანი ცვლილებების პროექტს კი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის წევრებს ფინანსთა მინისტრი დიმიტრი გვინდრაძე აცნობს. მინისტრმა ის გზები მიმოიხილა, რომლითაც ხელისუფლება თანხების მობილიზებას და სტიქიურ უბედურებებთან გამკლავებას გეგმავს. ფინანსთა მინისტრის მოადგილე პაპუნა პეტრიაშვილი კი მიიჩნევს, რომ საქართველოს ბიუჯეტს გააჩნია ყველანაირი რესურსი, რათა დააფინანსოს სტიქიის შედეგების სალიკვიდაციო ღონისძიებები. მისივე თქმით, საქართველოს არც ერთი მოქალაქე არ დარჩება დახმარების გარეშე. სტიქიური მოვლენების შედეგების ლიკვიდაციის მიზნით ბიუჯეტში 162 მილიონი ლარი იქნება მობილიზებული. ამ თანხიდან 82 მილიონი ლარი საბიუჯეტო სახსრებია, ხოლო 80 მილიონი დონორების დაფინანსება. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხმამას თორნიკე კვერენჩხილაძე ესწრება, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ისაუბრებს დეტალებით. თორნიკე, გისმენთ. Საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხმამაზე დღეს ფინანსთა მინისტრმა დიმიტრი გვინდაძემ მიმდინარე ბიუჯეტში შესატანი ცვლილებები წარადგინა დეპუტატების წინაშე. Როგორც დიმიტრი გვინდაძემ განაცხადა, 36 მილიონი ლარი რეგიონალური განვითარების ფონდიდან გადაირიცხება კახეთის რეაბილიტაციისთვის, ასევე კახეთის განვითარების პროგრამა გარდაიქმნება პროექტად და ის უკვე მოხმარდება, დაახლოებით 110 მილიონი ლარი მოხმარდება კახეთში სარეაბილიტაციო სამუშაოებს და დაზარალებულთა დახმარებას. Ასევე დიმიტრი გვინდაძემ დღეს ყურადღება გაამახვილა იმაზე, რომ სახელმწიფომ დროულად მოახერხა რეაგირება და დროულად მოახერხა პასუხების, დროულად მოახერხა ხალხზე დახმარების გაწევა. რაც შეეხება დიმიტრი გვინდაძემ, ასევე განცხადება გააკეთა იმაზე, რომ ჯამში საერთოდ მობილიზებული იქნება 162 მილიონი ლარი. რესურს რაც შეეხება, ეს არის 50 მილიონი ლარის რესურსი, რომელიც გამოიყოფა სპეციალური ფონდის მეშვეობით, სპეციალური ფონდის ფარგლებში. ეს არის თანხა, რომელიც მოხმარდება იმ ღონისძიებებს, საგანგებო ხასიათის ღონისძიებებს, რომელიც ხორციელდება დღეს სამივე რეგიონში. ამას ემატება კახეთის რეაბილიტაციის და განვითარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი 110 მილიონი ლარი. მინდა გამახვილო ყურადღება იმაზე, რომ ეს არაა პროექტი, ეს არის პროგრამა, რაც ნიშნავს იმას, რომ წელს ამ პროგრამის ფარგლებში ლებში დაიხარჯება 110 მილიონი ლარი და წელს ამ პროგრამის განხორციელება არ დასრულდება.
Pinasta ministris Moslande parlamentul imopeboda moadgile romelmas shekhudrebi gamarta fraktsia ertoba samartlianobasdan da fraktsia Christian Democratevtan opozitsionerma deputatebma konkretuli tsinadebebits mimartes pinasta ministris moadgiles Christian Democratebi moitkhoben rom aramarto mos im khalkhis dakhmareba vits dazarda Kakhetis stikhis dros aramet sva adamianebis vits dazaralda zogadat sakartveloshi stikhis shedegat rats shekheba tsulebebis proekts 25 ივლის პარლამენტი ლიგარეში შეხვდომაზე დაამტკიცებს მას. სოსო. Dedi matloba parlamenti dan tornik ekveren chilaze saubrobda. Koalitsia kartuli otsnebis akhalgazrduli ptaki khelisuflebas sarezervo fondebidan tankhebis aramiznobriv gakhrjvashia danashaulebs. Oresamde mozardma saprotesto aktsia parlamentis tsin gamarta. Akhalgazrduli ptis ert-erti lideris ganskhadebit khvala akhalgazrda valdebulia am problemit dainteresdes aktsiis monatsileebi mtavrobas ert-ert-erti kitkhvit mimartavlen ratom ver ekhmareba sakhmtsipo stiki dazaralebul ojakhebs. Koalitsia kartuli otsnebis akhalgazrduli pta uakhloes momavalshi kakhetshi chasvlos da adgilobrivebistvis fizikuri დახმარების გაწევას გეგმავს. აპირებენ რომ გააკეთონ მესამე სარეზერვო ფონდი, რაც თვით რომ არ შეიძლება ამის გაკეთება, რადგან ის 100 მილიონი საკმარისია ჩვენი აზრით და სწორედ იმას ვაპროტესტებთ, რომ ეს თანხები როგორ გაიხარჯა და სად რა წავიდა, ეს ყველაფერი არის გაუმჭვირვალე და საზოგადოება ამის შესახებ არ იცის არაფერი. თვით რომ აბსოლუტურად უკანონოდ არის დახარჯული ეს ფული, არავინ არ იცის სად წავიდა ეს ფული, ყველაფერი გამოიყენეს აბსოლუტურად პირადი ინტერესებისთვის და ჩვენ ამისთვის ვართ, რომ ეს ყველაფერი გავაპროტესტო და ხალხს დავანახო. Am trecut la gata sat, rar, istuiz dar am de neiharge. Ba, escul realurat nu aiharge bodes, tiki dazarele bule adamiane bistuiz, realurat nu aiharge bodes, sacatodos musacleo bistuiz, dar nu aiharge bodes, erti adamianis, au antropuri de bistuiz, dar gansle bistuiz, dar surule bistuiz, dar sacum copile blat. Taurobam დაზარალებული ოჯახებისთვის კომპენსაციის ოდენობა არ ერთიანი საზომით, არამედ კონკრეტული ოჯახის არალის მიხედვით უნდა განსაცვლოს, აცხადებს ედპეს ლიდერი გურამ ჩახვაძე. Თავრობის მიერ დახმარებისთვის გამიზნული თანხები მხოლოდ სიმბოლური ჟესტია, რომელიც ვერ უზრუნველყოფს გლეხური მეურნეობის ფეხზე დაყენებას. Კერძოდ, რამდენიმე ათას ოჯახს სახელმწიფო ტოვებს საარსებო სახსრების გარეშე, რაც მხოლოდ დაუშვებელია, აღნიშნა ჩახვაძემ დღეს გამართულ ბრიფინგზე. Ჩვენთვის კატეგორიულად მიუღებელია 50 მილიონის გამოყება, გამოყოფა, იმიტომ რომ ეს არის მცირე თანხა და სრულიად არ შეესაბამისება იმ ზარალის ოდენობას, რომელიც მიიღო თითოეულმა ოჯახმა აი ამ სტიქიის შედეგად. ამიტომ ეროვნული დემოკრატიული პარტია მოითხოვს, რომ გაიზარდოს საბიუჯეტო თანხები და მთავრობა მიუდგეს თითოეულ ოჯახს თავისი გასაჭირის და მიხედვით. Ვებპორტალი ევროაქტივი საქართველოში მედიის თავისუფლების ხარისხს სტატიას უძღვნის და აღნიშნავს, რომ კვლევების მიხედვით საქართველოში ოქტომბრის შემდეგ მედია გარემო გაუარეს და სტატია ტელეკომპანია მეცხრე არხის თემასაც ეხმაურება და ამბობს, რომ ახლად შექმნილ ტელეკომპანიას საბაჟო შემოწმების დროს არაერთხელ დაუზიანეს კუთვნილი ტექნიკა. ავტორი გლობალ ტივისთან დაკავშირებულ ინციდენტსაც იხსენებს და წერს, რომ გლობალ ტივი ერთადერთი საკაბელო არხი იყო, რომელიც მეცხრე არხის მაუწყებლობას ავრცელებდა. კომპანია საკუთარ მომხმარებელს უფასოდო მონტაჟებდა სატელიტურ ანტენებს, თუმცა კომპანიის ეს საქმიანობა უკანონოდ იქნა მიჩნეული, რასაც გლობალ ტივის დაყადაღება მოჰყვა ნათქვამია სტატიაში. Მედია საშუალებები ხელისუფლებას ტელეკომპანია მაესტროსთან დაკავშირებით პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდებენ. ჟურნალისტების განცხადებით პრობლემას, რომელიც მაესტროს ირგვლივ არის შექმნილი ხელისუფლების მხრიდან, დაუყოვნებლივ გადაწყვეტა შეირდება. ტელეკომპანია მაესტროს გენერალური დირექტორის ილია კიკაბიძის განცხადებით გუშინ საზღვარზე მაესტროს კუთვნილი ტექნიკა ისევ დააყადაღეს. საერთო ჯამში კი დაყადაღების გამო ტელეკომპანიის ზარალი $900 მილიონს აღწევს. ხოლო მედიის წარმომადგენლები პარლამენტთან აქციას გეგმავენ, სადაც მაესტროს კუთვნილი სატელიტურ თეფშებზე ყადაღის მოხსნასა და ქონების მესაკუთრისთვის გადაცემას მოიწყო. ამიტომ ფიქრობთ, რომ ძალიან სერიოზულ სამწუხაროდ პროკურატურა აგრძელებს თავის მოქმედებებს, მე ვიტყოდი უგუნურ მოქმედებებს, მათ კვლავ დააყადაღეს, ეს სულ ახლახანს მოხდა, დააყადაღეს ასევე 15,000-მდე ტექნიკური საშუალება, რომელიც ჩამოდიოდა მაესტროსათვის. Ჩვენ თვლით, რომ ეს არის აღმაშფოთებელი ფაქტი და ისინი კვლავ თავის, ასე ვთქვათ, დინებას მიყვებიან. ეს არ არის მხოლოდ მაესტროს, ასე ვთქვათ, შელახული უფლება. ეს არის თითოეული მოქალაქის შელახული უფლება, რომ მიიღოს ინფორმაცია, ალტერნატიული ინფორმაცია, ის ინფორმაცია, რომელიც მას აინტერესებს და კონდეს ამ ინფორმაციის მიღების საშუალება, განსაკუთრებით წინასაარჩევნო პერიოდში.
ახალი ექვსზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში. დღესდღეობით ოზურგეთში მოაჭრეების დაჯერიმების პროცესი დაიწყო. ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე მაღაზიებში შემოსავლების სამსახურის თანამშრომლები გამოჩნდნენ და ბოსნეულის გამყიდველებს ელექტრონული სასაქონლო ზედნადების წარდგენას თხოვეს. 4 კილოგრამი ბანანის უსაბუთოდ შეძენისთვის დინოს გამკოჩაიშვილის დაჯერიმებას შემოსავლების სამსახურის თანამშრომლები 1 საათის განმავლობაში ცდილობდნენ. თუმცა გამყიდველმა ინსპექტორ სოქმის შედგენის საშუალება არ მისცა. მოაჭრეების შემოსავლების სამსახურის გააქტიურებას მოახლოებულ არჩევნებს უკავშირებენ. სამსახურის მონიტორინგის სამმართველოს დასავლეთ საქართველოს განყოფილების უფროსი ავთო სურგულაძე კი მეცხრეახთან საუბარში ამბარაუც არ ადასტურებს. წარმოადგენს მონიტორინგს ელექტრონული ზედნადებების და საქონლის აღრიცხვაზე. ერთ-ერთი ეპიზოდი იყო ბანანის დისტრიბუცია ხდებოდა და ბანანის დისტრიბუცია ხდებოდა შესაბამისი სასაქონლო ზედნადების გარეშე. თანამშრომელი შევიდა, სადაც ნახა, რომ არისო აღრიცხული საქონელი და ევალება იმას შესაბამისი რეაგირება, ანუ ჯარიმის ოქმის გამოწერა. მოდი, აბა რისთვის მაინტერესებს? ბულგარულისთვის, ნიორისთვის, ჭარხლისთვის, რისთვის, სიმინდისთვის, ამიტომ რისთვის? რისთვის უნდა მომცე ნათასლარიანი ჯარიმა? ისიც გაუფრთხილებლად. ტრაკანონი არსებობს. ამდენი ხალხის წინ წავართვი საბუთები, თანამდე პრეზიდენტს არ შევხვდები, არ დავაბრუნებ. უნდა კაჩაღი მიწოდონ, უნდა დამიჭირო. დღეისა ჩვენ ცოტლავა ნახები ვარ, ხო? დღეისა უნდა ერთჯერ, ოქე, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ, ერთჯერ. არიღებენ აი ხალხი, ყოია აშინებს აი გამგეობა. ქართული ოცნება კი ბათუმში 5 აგვისტოს აქციის გამართვას ამჯერად ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე მოითხოვს. კოალიციის ადვოკატის ვლადიმერ სანიკიძის განცხადებით ადრე შეთავაზებული ადგილი ანგისის სტადიონი იქ მიმდინარე სამუშაოების გამო გახდა მიუღებელი. ქართულ ოცნებას ბათუმის მერიამ 5 აგვისტოს ევროპის მოედანზე წინასაარჩევნო შეკრების გამართვაზე უარი უთხრა. ქალაქის მუნიციპალიტეტში ამბობენ, რომ ტურისტული სეზონის გამო ბათუმის ყველა ცენტრალური მოედანი და პარკი პირველიდან 31 აგვისტოს შათვლით დაკავებულია. ბათუმის მერიის ადმინისტრაციის უფროსმა გელა მახარაძემ სპეციალურად ჟურნალისტებისთვის კომენტარი ადლის სტადიონზე გააკეთა და აღნიშნა, რომ ტერიტორია, რომელსაც ბათუმის მერია ქართულ ოცნებას თავაზობს, აქციის ჩასატარებლად მოწესრიგებულია. ამასთან ბათუმის მერიის ადმინისტრაციის უფროსი ვერა კონკრეტებს რა ღონისეებებია დაგეგმილი პირველიდან 31 აგვისტოს ჩათვლით. ჩვენ გავეცით რეკომენდაცია, შეკრება და მანიფესტაცია გამართოთ აქ ანგისის სტადიონზე, ვინაიდან კიდევ ერთხელ მივიერთ ეს ტერიტორია სრულად აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რომელიც საერთოდ ქალაქის ტერიტორიისთვის ამახასიათებელია. ჩვენთვის რადგან მიუღებელია ეს მათი შემოთავაზება ანგისის სტადიონი, ჩვენ გავაფრთხილეთ მერია, რომ ჩვენ გავმართავთ კოალიცია ქართული ოცნება მანიფესტაციას გამართავს 5 აგვისტოს ანბანის კოშკთან ეგრეთ წოდებულ საოცრებათა მოედანზე. პოლიციის ახალი შენობა ისანის სამგორის რაიონში, ნავთლოვის დასახლებაში პოლიციის განყოფილება შინაგან საქმეთა მინისტრმა და თბილისის მერმა გახსნეს. ახალი განყოფილება თანამედროვე ტექნიკითაა აღჭურვილი და 36 თანამშრომელი მუშაობს. სამართალ დამცველები ორთაჭალის კწანისისა და ისტის ტერიტორიის ნაწილს მოემსახურებიან. პოლიციის შენობის მიმდებარე ტერიტორიის გამწვანებაზე თბილისის მერია მიზრუნა გახსნის ცერემონიას ისანის სამგორის რაიონის ცხოვრებლებიც ესწრებოდნენ. მე მინდა უბრალოდ ხოლისა ჩვენ სამინისტროს თანამშრომლებს მივულოთ ეს ახალი შენობა და ამავდროულად მთელი უბნის მოსახლეობას, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი და საინტერესო ნაგებობა შეემატა ამ უბნს. ის რომ თბილისის უბნები დღეს უსაფრთხოა, ის რომ ადამიანს ბავშვის გაშვება ის აღარ ეშინია, ის რომ ლივჩი უკან აღარ იყურება ადამიანი, რომ ვიღაცა არ შემოყვეს და რაღაცა არ წაართვას, ის რომ ყველა უბანში ჩაბუდებული კანონიერი ქურდები აღარ არჩევენ საქმეს, ეს ყველაფერი ერთად არის სწორედ აი ამ ადამიანების დამსახურება. პრემიერ-მინისტრმა ვანო მერაბიშვილმა სოფლის მეურნეობის მხარდაჭერის სამთავრობო პროგრამის ფარგლებში ამ სფეროში მოღვაწე მეცნიერებთან შეხვედრა გამართა. შეხვედრაზე სოფლის მეურნეობის პრობლემების განხილვისას განსაკუთრებული ყურადღება მსხვილფეხარქოსანი პირუტყვის დაავადებების პრევენციის საკითხს დაეთმო. პრემიერ-მინისტრმა იმედი გამოთქვა, რომ შეხვედრაზე მონაწილე მეცნიერების მონაწილეობით უახლოეს მომავალში შეიქმნება მსხვილფეხარქოსანი პირუტყვის ვაქცინაციის პროგრამა, რათა მინიმუმამდე შემცირდეს პირუტყვის დაავადების რისკი. საჩხერის ბაზარი კი ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა 240 000 ლარად გაყიდა. მოვაჭრეები შიშობენ, რომ ახალი მეპატრონებად მუშაობის საშუალებას აღარ მისცემს და ოჯახების შემოსავლის წყაროს დაკარგავენ. საჩხერის ბაზარში 200-მდე მოვაჭრეა დასაქმებული ბაზარი პირდაპირი მიყიდვის წესით, კერძო პირმა თამას კაპანაძე მიყიდა. საჩხერის მუნიციპალიტეტის გამგებლის ზურაბ ცერცვაძის თქმით, ბაზრის ახალი მეპატრონე მის კეთილმოსაწყობად 1 000 000 ლარს დახარჯავს.
ჩავთვალე ჩვენ რომ ამ აგრარულ ბაზარს უნდა გამოუშვეს პატრონ რომელიც მიხედავს ამას, გაყიდული ეს აგრარული ბაზარი 250 და 1000 ლარი შემოვა ბიუჯეტში და მილიონი ლარის ინვესტიცია გახორციელდება 2 წელიწადში. საფსი არის ის რომ გაგურეკავს და კერძო კაცე თუ არის შეიძლება გაგურეკოს და ჩემი ეს ობიექტი. არ შეიძლება რომ გაგურეკოს. შეიძლება რომ მოვიდეს და ჩემია საბძანი. ჩვენ ძალიან დიდი მეც ვამყარებთ თითოეულ ჩვენთაგანი ამ ბაზარზე რომ ამით ვარსებობთ ჩვენ ძირითადად. ავიც შვილურა რა უნდა ვთქვათ მეტი მე არ ვიცი როგორ არ აქვს მნიშვნელობა თუ კი გაყიდვა იქნებოდა კაც ერთხვა თქვენთვისაც იქნებ რას ვიზავდით როგორ ვიზავდით ჩვენ განადიდ ადგილზე ვდგევართ შვილო ვდგევართ სულ 3-3 კვადრატები გვაქვს მან იქნებ ჩვენს ვიყიდით იმას და ჩვენს რაღაცას იმას ვიზავდით 39 წლის შორენებს კი ალაძეს გადაუდებელი ოპერაციის ხარჯი თელავის რაიონის გამგეობა მას შემდეგ დაუფარა რაც მეცხრე არხი საავადმყოფოში რეპორტაჟის მოსამზადებლად მივიდა პაციენტის დედამ დახმარებისთვის თელავის გამგეობას დღეს დილითვე მიმართა თუმცა მასთან გასაუბრება არავინ მოისურვა შორენებს კი ალაძე წუხელ გვიანღამით თელავში ხამბარაშვილის კლინიკაში შინაგანი სისხლ და ემით მოათავსეს ექიმებმა მას გარეორსულობა დაუდგინეს პაციენტს ორი ოპერაცია ჩაუტარდა მძიმე სოციალური მდგომარეობის გამო პაციენტის დედა თანხის გადახდას ვერ ახერხებდა პაციენტი ფცქიალაძე შორენა 29 წლის მოიყვანეს გუშინ შუადღეს შინაგანის სისხლის დენით ჩაუტარდა ოპერაცია საშუალოსნო სუპრავაგინალური ამპუტაცია მარჯვენა კვერცხსავალ მილთან ერთად და ამჟამად სავსები დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაშია ისე რომ არანაირი პრობლემა მას არ აქვს მისი ფინანსურ ხარჯებს იხდის მთლიანად მუნიციპალიტეტი ჩვენ თელავის მუნიციპალიტეტი თბილისის მერის ნაცსტუპნიკების მორიგი აქცია გამართა ისინი თბილისის მერთან შეხვედრას მოითხოვდნენ. ბინათმოსარგებლეები ბინების დაკანონებას ითხოვენ, რომელიც წლების წინ იყიდეს, თუმცა დღევანდელი კანონით ისინი ვალდებულები არიან ბინათ მესაკუთრესთან გაიყონ. აქციის მონაწილეების თქმით, თუ გიგი უგულავა არ შეხვდება, ისინი შიმშილს დაიწყებენ. ამ ხალხს წლების უკან გადახდილი აქვს თანხა იმ მიზნით მეპატრონეებისთვის რომ შეეძინათ და საკუთრებაში გადაცემოდათ ბინები, მაგრამ ეს დღემდე არ მომხდარა. ყველა პოსტსაბჭოთა რესპუბლიკაში ეს საკითხი გადაწყდა ბინათმოსარგებლეების ანუ აცტუპნიკების სასარგებლოდ, მაგრამ ეს სამარცხვინო ხელისუფლება პრაქტიკულად არაფერს არ აკეთებს, რათა ამ ადამიანების მოთხოვნები იქნეს დაკმაყოფილებული. იმიტომ მოვედით რომ უგულავამ გაგცეს პასუხი, თანაბარი უფლებებით სარგებლობენ ასე გამოვიდა ბინათ მესაკუთრე და აბსტუპნიკიო და გამოდის ფინანს უყიდიან უგირავებენ უქირავებენ აბონენტობიდან ხსნიან და რისთვის მე მოვითხოვო პასუხი გებაში მისცენ ვინც ამ ხალხი ამას ჩადიან პარლამენტის წევრი პეტრე მამრაძე მწვანეთა პარტიას დაუბრუნდა. ამის შესახებ განცხადება დღეს პარტიის ოფისში გენერალურმა მდივანმა გიორგი გაჩეჩილაძემ გააკეთა. მისი განცხადებით პეტრე მამრაძის მრავალწლიანი გამოცდილება მთავრობასა და პარლამენტში სასიკეთო დაისახება მწვანეთა პარტიის საქმიანობაზე. როგორც პრესკონფერენციაზე აღნიშნა მწვანეთა პარტია მხარს უჭერს კოალიცია ქართულოცნებასა და ბიძინა ივანიშვილს. ისინი მზადარიან მათთან თანამშრომლობაზე, თუმცა რა ფორმით რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. მწვანეთა პარტიისათვის ბატონო პეტრეს დაბრუნება არის უზარმაზარი შენაძენი და ჩვენ ერთად ალბათ ძალიან ბევრ ასე ვთქვათ დიდ ნაბიჯებს პარტიის გაძლიერებისათვის გადავდგართ. ვარ ქართული ოცნების და ბიძინა ივანიშვილის ხარდაჭერი პირადად. ასევე ბიძინა ივანიშვილის ხარდაჭერები და სტრატეგიული პარტნიორები მე ვიტყოდი ოცნების არიან მწვანეები. პირადად ბატონი გია გაჩილაძე. ბატონ გიას ყველანი ისნობ და მე არ შემიძლია რა გვნიშნო ეცეთ გია. აი ეს ბოლო წლებში პრინციპული ძალიან მწვავე, მაგრამ ყოველთვის დასაბუთებული კრიტიკა იმისა, რას ჩადის საქართველოში მართველი რეჟიმი. და ინფორმაცია, რომელიც ამ წუთებში ხდება ცნობილი, საპარლამენტო უმრავლესობაში უკვე ოფიციალურად დადასტურებულია, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის პოსტზე ლევან ბეჟაშვილს ადამიანის უფლებათა დაცვის საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარე ლაშა თორდია შეცვლის.
Განაგრძობთ გამოშვება სახელმწიფოს დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში კოალიცია მარშენების თავისუფლებისთვის შეხვედრა ადგილობრივი არასამთავრობოებისთვის და მედია ორგანიზაციებისთვის გამართა, სადაც კამპანიის შენგენებას მიზნებსა და სამოქმედო გეგმაზე ისაუბრეს. შეხვედრაზე ასევე ყურადღება გამახვილდა მასტკერისა და მასტოფერის პრინციპების კანონმდებლობაში ასახვის საკითხებზე. Სამხრეთ ჯავახეთში და მეტი სახელმწიფოში ყოველთვის პასიურია პოლიტიკური პარტიებით და შესაბამისად, როცა პოლიტიკური პარტია პასიურია, პასიურია საზოგადოებაც. გაგვეცნო შენგენებაში გაწეული მუშაობის შესახებ და აგრეთვე სამომავლო გეგმებზე და განსაკუთრებით მაინტერესებდა რეგიონში არსებული ვითარების შეფასება და მოსმენა თვითონ ადგილობრივი ჟურნალისტების და არასამთავრობო ორგანიზაციების თუ როგორ მიდის წინასაარჩევნო პროცესი. Cartulia Stremister, Gheorghe Natroșul, Scurgeanis, Raionul Masasa, Martlom, Ostatriani, administrațiul Lipatim Robeșeu, Parda, procesi, advocate, Bisada, Ogea, Hisevre, Biscare, Șeciatar, Daradgan, Matuis, procesi, Strouț, Novijo. Dacă vă buli smeu, gliscan, schadebit, Gheorghe Natroșul, Ișeam, Telo, Bisum, Gomareu, Bandro, Istui, Saptre, și Eșe, Gasanet, Poliția. Cartulia Stremister, Gheorghe Natroșul, Ostauri, Ulis, Huligno, Bispral, Debit, Dagava. Pasatii rat cum au dărit o zdrobeli cuvintei, să dilistez cu metzat de amic alșun de dăm mitresrat, hormet istrut metzut se gai marte voda să se martlo stoma, merat cum au dăm agroisu șchama vedi mara, ucat dăm tau regulari som mitres să se martlo procesio. Adocat istui să tari o zdrobeli, să se martlo domen sat se arte voda, de ce ni mero corpuriu al de bulevi, ne adocat zalo de vodne, sami sat iscam la lubași, mara arawin ar zalo de pie sa e tot. Ზუგდიდის რაიონულ სასამართლომ კი რევაზ ხულორდავას 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. სენაკი საგრებულო სერვს ირაკლი ალასანიას თანაპარტიელს მოსამართლე დავით კეკენაძემ ბრალი განზრახ უკვლელობის მცდელობაში დასდო. დაცვის მხარის შეფასებით ხულორდავა პოლიტიკური პატიმარია და ის შემთხვევის ადგილას საერთოდ არ იმყოფებოდა. ხულორდავას ახლობლები დამნაშავედ ვინმე თემურ ლუტიძეს ასახელებენ, რომლის დაკითხვასაც დაცვის მხარე 6 თვის განმავლობაში უშედეგოდ იწყობდა. გაუნძებელმა პროკურორმა სასამართლო მიიცის, რომ რევაზ ხულორდავა არათუ დამნაშავე არ იყო და მისი ქცევის შეფასება საერთოდ იქ არ ყოფილა, მაგრამ იძულებული ხდებიან დაემორჩილონ ასეთ უსამართლო პოლიტიკურ ნებას და გამოიტანონ გაუმტყუნებელი განაჩენი და ადამიანს დააბრალონ მკვლელობის მცდელობა. თემური ლუტიძე არის ეს ადამიანი, სენაკში ცხოვრობს თბილისის ქუჩაზე, მე მისი მეზობლები მოვიდნენ ჩემთან და მითხეს, ვაი მე ეს რა გავიგეთ, რომ თურმე ჩვენი მეზობლის გაკეთებული ყოფა ეს ადამიანი ხა იმალება რუსეთშია. Ეს განაჩენი სწორედ უკავშირდება მის პოლიტიკურ საქმიანობას და არა რეალურად ჩადენილ აქტს, რომლის ჩამდენიც ასევე მთელმა სენაკმა იცის და რომელიც ნამდვილად არ არის რევაზ ხულორდავა და ესეც ცნობილია კარგად. მიუხედავად ამისა სასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება, ბუნებრივია პროკურატურის შარვით და მასთან შეთანხმებით. Cartul Iacnebis Rustavis, majoritarobis candidat izuia Ziziguri, Kalakis, Metormete, Mikrorajonis, Masahlevas, Cehta, da, mati probleme bi mai ismina. Rogos Rustavali, Magnișneș, Jandac, Fishel, Misat, Tomoba, Mati, Erter, Tiziri, Tadi, probleme, Amati, Vesmit, Umșeurobis, Kamo, Socialurim, Komare, Banzimia. Suia Ziziguri, Matavis, Privaum, Seols, Koalicii, Sarčevno, Programa, Gacno, da, Agnișnarom, Rustavis, Samrec, Olo, Potenciali, Maximal, Uradik, Nebatu, Sabuli. Აქ ისეთი შეხვედრები ტარდება რუსთავში, ისეთი დონის ვაკეში და საბურთალოზე რო ჩატარდება. Ანუ ინფორმირებულია ხალხი ძალიან კარგად. იმდენად აქტიურები არიან რუსთაველები, რომ ფიქრობ, რომ რუსთავი დაეხმარება მარნეულს ბორნის გარდაბანს იმისათვის, რომ იქეთ არ მოხდეს არჩევნების გაყალბება. Politicurma გაერთიანება თეთრებმა თავისუფალმა საქართველომ და ტრადიციონალისტთა კავშირმა კი საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით საგანგებო განცხადება გაავრცელეს. Politicurma მოკავშირეებმა შეშფოთება გამოთქვეს საარჩევნო სიებში დარღვევებთან სხვადასხვა პარტიის მიმართ დაკისრებული ჯარიმებსა და მედია საშუალებების მუშაობასთან დაკავშირებით. თემურ შაშიაშვილმა კახა კუკავამ და აკაკი ასათიანმა აღნიშნეს, რომ უნდობლობას უცხადებენ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებულ კვლევებს, რომელიც საქართველოს რეალურ სურათს არასახავს. Მოკავშირეებმა სხვა ოპოზიციურ პარტიებს გაერთიანებისგან ერთიანი მაჟორიტარული სიის შექმნისა და ერთი ოპოზიციური კანდიდატის წარდგენისგან მოუწოდეს. ჩვენც დავასახელებთ. შეუიარაღებელი თვალითაც აშკარად ჩანს, რომ მზადდება არჩევნების ტოტალური გაყალბება. არ გამოურიცხავთ იმასაც, რომ სადღაც ქვეყნის გარეთ უკვე დაწერილია არჩევნების შედეგები. ჩვენ სოლიდარული ვართ იმ პოლიტიკურ ძალებთან და ვდგევართ იმ ხალხთან, რომლებიც თვლიან, რომ ქვეყნის გადარჩენა სამართლიან, კონკურენტულ და მშვიდობიან არჩევნებშია. ჩვენ მოუწოდებთ აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურ ძალას. თავი დავანებოთ ვიწრო პარტიკულარულ ინტერესებზე ზრუნვას და ყველას ვიწვევთ თანამშრომლობისათვის
coordinatsiisatvis, rata gadavarchinot tavisprali archenebis shansi sakartveloshi. Ახალმა მემარჯვენეებმა სამცხე ჯავახეთში მაჟორიტარობის კანდიდატები დაასახელეს. პარტიის ლიდერის დავით განყრელიძის განცხადებით, ახალციხეში მაჟორიტარობისთვის მალხაზ გოგოლაძე ბორჯომში, რომანო ზახვედიანი, ხოლო ასპინძაში გია ჭელიშვილი იბრძოლებენ. განყრელიძის თქმით, ახალი მემარჯვენეების კანდიდატები საპარლამენტო არჩევნებში ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს ღირსეულ კონკურენციას გაუწევენ და დაამარცხებენ. კანდიდატების წარდგენის შემდეგ ახლებმა ახალციხის ქუჩებში მსვლელობა გამართეს და მოსახლეობას საინფორმაციო ბუკლეტები დაურიგეს. წარმოადგენთ ჩვენი კანდიდატები, წარმოადგენთ არა თბილისიდან გამოგზავნილი, არამედ ის ადგილობრივი ლიდერები, რომელიც ერთისმხრივ ერთგულებით გამოირჩევა. ეს ჩვენ შეგნებულად არ დავასახელეთ ახალ ქალაქის და ნინოწმინდის კანდიდატურები, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული მოსაზრებები არსებობს პარტიაში. ჩვენ ორივე რაიონში, მიუხედავად დიდი სირთულეებისა, ვმუშაობთ სერიოზულად. ჩვენ პარტიამ დაგეგმა, ეს გეგმის მიხედვით ყველაფერი შეასრულოთ. სოფელი არ დავტოვოთ, უყურადღებოთ და ბრძოლა გამოვიცხოვოთ მონოპოლიას. Leiboristuli partija Eduard Ševardnadze Bidzina Ivanišvilis propagandaši ždebs brals. Pata Džibuladzis tkmit Eduard Ševardnadze ctilobs sakartvelos mosakhleobas tavs moakhvios sakutari mosazrebebi Ivanišvilis rogorc kveqnis ukanasqneli otsnebis shesakheb. Misi tkmit Leiboristul partiaši sheikneba spetsialuri sagamodziebo komisia, romelis Eduard Ševardnadzis martvelobis period sheisavlis. Leiboristul partiaši ikneba spetsialuri sagamodziebo komisia, romelis itsxebs Eduard Ševardnadzis, მოღვაწეობისა და სისხლიანი მმართველობის შესახებ ბასალების შეგროვება 60-იანი წლებიდან დაწყებული მის გადადგომამდე, კრიმინალ ივანიშვილისაგან კი მოვითხოვთ, გამოაქვეყნოს თუ რა სახის სადა ოდენობის მილიონები აქვს ქართულ ბანკში გადამალული ედუარდ პაატა, ნუგზარ, ცეზარ, გოგი შევარდნაძეებსა და მის სიძეს გია ჩოხთაბერიძეს. გამოშვებას უცხოეთ და მიღებული ახალი ამბებით განვაგრძელთ. ხარკოვის ციხიდან იულია ტიმოშენკოს გაქცევა იგეგმება სენსაციურ ინფორმაციას უკრაინული გაზეთი სიოდნი არცელებს. გამოცემის ვერსიით ექსპრემიერი რუსეთში ვერტფრენით უნდა გაიქცეს. ინფორმაციას ციხის ადმინისტრაცია არფლობს თანამდებობის ბოროტად გამოყენების ბრალდებით სასამართლომ ტიმოშენკოს 7 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. Საბერძნეთის პრემიერ-მინისტრი მსოფლიოს სასიამოვნოდ გაოცებას გეგმავს. ანტონი სამარისი 2014 წელს ეკონომიკის რდასელოდება პრემიერ-მინისტრმა პირობა დადო, რომ ქვეყანაში რეფორმები გატარდება და 2 წელიწადში საბერძნეთი აღმავლობის პერიოდს დაუბრუნდება. მომავალ 4 წელიწადში კი უმუშევრობა 23-დან 10%-ამდე შემცირდება. Am წლის ბოლოს ჩვენ დავიწყებთ რეცესიის შეჩერებას და 2014 წლის დასაწყისიდან შევძლებთ ეკონომიკის აღდგენას. დავამტკიცებთ, რომ საბერძნეთს შეუძლია გააოცოს მეგობრები, მოწინააღმდეგეები და საკუთარი თავიცკი. ინდოეთში ეთნიკურ და რელიგიურ ნიადაგზე შეტაკებები გრძელდება. ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში მომხდარი თავდასხმების შედეგად 22 ადამიანი დაიღუპა და ასობით დაიჭრა. ასამ შტატში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული ოფიციალურმა ნიუ-დელიმ რეგიონში ჯარი გადაისროლა. ბოდოს ეთნიკურ ჯგუფსა და მუსლიმანებს შორის შეტაკების შედეგად პოლიცია იძულებული გახდა რეგიონში კონტროლი იარაღით ძალით დაემყარებინა. ეთნიკურ და რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირების გამო ასამი შტატში 5000-ზე მეტი სოფელია გადამწვარი. 10000-ზე მეტი ადამიანი იძულებული გახდა რეგიონიდან გაქცეულიყო. ნიღბიანები დავინახეთ, რომლებიც ჩვენსკენ მოდიოდნენ. იძულებული გავხდი გაქცეულიყავი. დაპირისპირების შემდეგ რეგიონში შეიარაღებული ძალების დანაყოფები შევიდა. ქუჩებში მოძრაობს სამხედრო პატრული. გადაადგილდება მძიმე ტექნიკაც. ჩვენ ვცდილობთ სიტუაციის მოგვარებას. წესრიგის დასამყარებლად ცეცხლის გახსნის ბრძანება გავეცი. ჩვენ ვიღებთ მთლიან პასუხისმგებლობას მოსახლეობამ, რომ შვება იგრძნოს. პანიკის გამო ძალიან ბევრმა ადამიანმა სახლები დატოვა. ჩვენ გავაგზავნეთ 29 პოლიციელი. გუშინ გაგზავნილი იყო 14. გარდა ამისა იქ არიან სამხედროებიც. ვესაუბრე როგორც ბოდოს მკვიდრებს, ასევე მუსლიმებსაც. ჩვენ გვინდა სტაბილურობა, მე მათ ვუთხარი, რომ ყველაფერს ვიღონებთ, რაც საჭიროა. ინდოეთის ჩრდილოეთში 200-ზე მეტი ეთნიკური ჯგუფი ცხოვრობს. მათი ნაწილი 1947 წლის შემდეგ დამოუკიდებლობისთვის იბრძვის. ორი ადამიანი დაიღუპა და რამდენიმე დაიჭრა პაკისტანში ნატოს სატვირთო ავტომობილებზე მომხდარი თავდასხმის შედეგად. ქვეყნის ჩრდილოეთში ნატოს კოლონას 12 მოტოციკლეტისტი თავს დაესხა. მომხდართან დაკავშირებით პასუხისმგებლობა არც ერთ დაჯგუფებას არ აუღია. ნატოსა და პაკისტანის ხელისუფლებას შორის მიღწეული შეთანხმების შემდეგ ივლისის დასაწყისში აისაფის ძალებისთვის სატრანზიტო დერეფანი გაიხსნა, რომელიც 7 თვის განმავლობაში ჩაკეტილი იყო. საზღვრის გახსნის შემდეგ თალიბანი ალიანს ტერაქტების მოწყობით დაემუქრა. During negotiations, the Pakistani side asked for every container. სამხრეთ ჩინეთის ზღვის სადავო კუნძულ იონგსინზე კი პეკინმა საზეიმოდ დააარსა ქალაქი სახელწოდებით სანშა.
აირჩიეს მერის ანშას დასთავად ჩამოყალიბდა სამხედრო გარნიზონი სადავო კუნძულზე ქალაქის დაარსებას ჩინური მედია კომუნისტური პარტიის ბრძნულ გადაწყვეტილებას უწოდებს. კუნძულზე სრული კონტროლი პეკინმა 1964 წელს ვიეტნამის დამარცხებით დაამყარა. ბოლო პერიოდში პეკინს ფხენიანსა და მანილას შორის კვლავ საკმაოდ გართულ და ურთიერთობები სამხრეთ ჩინეთის ზღვაში ნავთობით მდიდარი კუნძულების გამო. პარალელურად პეკინმა უახლესი ვერტფრენების დემონსტრირება მოაწყო, რაც მედიის ცნობით კუნძულების დასაცავად სჭირდება. სამხედროები ჯერჯერობით არ ახმაურებენ უახლესი საფრენი აპარატებს. Ის განთავსების ადგილს ექსპერტების აზრით ჩინური Z10 მსოფლიოში ყველაზე თანამედროვეა. ქალაქ სანშას დაარსება ჩინეთის კომუნისტური პარტიისა და სახელმწიფო საბჭოს ბრძნული გადაწყვეტილებაა. ქალაქი ეროვნულ სუვერენიტეტსა და უსაფრთხოებას უზრუნველყოფს. გააძლიერებს ეროვნული რესურსების დაცვას და სამხრეთ ჩინეთის ზღვის განვითარებას. გამოშვების მიწურულს კი კულტურის სიახლეები არდგენი წელს 19 ტარდება ფესტივალში. მონაწილეობას საქართველოს ყველა რეგიონის ყველა რაიონიდან ჩამოსული ფოლკლორული ანსამბლები იღებენ. წლევანდელი წელი უცხოელი მონაწილეების სიმრავლითაც გამოირჩევა. გუშინ საღამოს მაყურებლის წინაშე აჭარის, სამცხე, ჯავახეთისა და ქვემო ქართლის წარმომადგენლები ძარცხდნენ. ფესტივალის სტუმრებს გუშინ საშუალება ჰქონდათ გაცნობოდნენ სამცხე, ჯავახეთის, აჭარისა და ქვემო ქართლის ფოლკლორსა და წეშოულებებს. მაყურებლის განსაკუთრებული ოვაცია აჭარის უხუცესთა ანსამბლის გამოსვლას მოჰყვა, რომლის ყველაზე ასაკოვანი წევრი 92 წლისაა. დემო აჭარიდან ქალაქ ბათუმის მახევის რაიონზე, რომელიც ჩამოყალიბდა დიდი ხანია ცეკურთი ჩვენი უხუცესები გვაგრძელებამ ტრადიცია ჩვენ ვერსახულებით და დევანდელი წელი უცხოელი მონაწილეების სიმრავლითაა გამორჩეული. ისინი თავის ქვეყნის კულტურას ქართულ მაყურებელს ფესტივალის ფარგლებში გამართულ საღამოებზე გააცნობენ. გუშინ მაყურებლის წინაშე საფრანგეთის წარმომადგენელი წარსდგა. რაც შეეხება დევანდელ ფესტივალს, უკვე ესკში შევიდა არდგენი, ხედავთ რა ხდება დუღს უკვე როგორც მაყურებელი ისე სცენა და განსხვავებული არდგენია, რადგან 9-10 ქვეყანაა ჩამოსული დევანდელ წელს. ამდენი უცხოელი მონაწილე არასოდეს ყოფილა ჩვენს ფესტივალზე და რაც მთავარია აღმოცენდა ისეთი ანსამბლები, რომლებიც არასოდეს ყოფილა ჩვენს ფესტივალზე. ჩვენ ისრაელიდან ქართული კულტურის გასაცნობად ჩამოვედით. ძალიან მოგვეწონა თქვენი ფოლკლორი. დღევანდელი საღამოც არაჩვეულებრივია და დიდ სიამოვნებას ვიღებთ. ფესტივალის ქართულ და უცხოელ სტუმრებს დღის განმავლობაში ხალხური რეწვისა და გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშების დათვალიერება შეძენის საშუალება ჰქონდათ. საღამო ჯგუფ აუტსაიდერის კონცერტი დასრულდა. ეს იყო ანდროისთვის ბოლო ინფორმაცია. მეცხრე არის საინფორმაციო სამსახური პირდაპირ 9:00-ზე დაბრუნება.